გამარჯობა, მე გახლავართ სამშობიარო იმედის კლინიკის ექიმი ნეონატოლოგი ენაგელი ირინა. დღეს მინდა ყველა დედიკო საუხსნა ის ნიშნები, რომლებიც წარმოადგენს საშიშროების ნიშნებს პატარისათვის და აუცილებლად ჭირდება ყურადღების მიქცევა. ახალშობილის ორგანიზმი მეტად სათუთია და საჭიროებს ფაქიზ მოვლას. შეიძლება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდეს ძალიან მოკლე პერიოდში და დედამ სათანადოდ ვერ შეაფასოს ბავშვის მდგომარეობა. ამიტომ ჩამოგითვლით ახლა ამ ნიშნებს, რომლებსაც აუცილებლად ყურადღება უნდა მიაქციოთ. კვების პრობლემები. ეს არის ბავშვი, რომელიც კარგად წოდა ძუძუს, კარგავს ინტერესს კვების მიმართ, აღარ ითხოვს კვებას და თავისთავად არ იმატებს წონაში. ჭიპის მიმდებარე არე გაწითლებული ან შეშუპებული ან აღინიშნება გამონადენი. განავალში აღინიშნება სისხლი ან ლორწო. ბავშვი მივარდნილია სიფხიზლის დროს და უმეტესად ძინავს. დაბადებიდან 10 დღის შემდეგ, ან 24 საათში თუ განვითარდა ამას ჩვენ მივხვდავთ, დაბადებიდან 10 დღის შემდეგ სიყვითლის განვითარება, ოთახის ნორმალური ტემპერატურისა და სწორი ჩაცმის მიუხედავად, თუ ბავშვის კანი ძალიან ცხელი ან ძალიან ცივია, ანუ ტემპერატურამ აიწია ან დაიწია. აღინიშნება არარეგულარული გახშირებული ზერელე ან მკვნესარე ხასიათის სუნთქვა. გახშირებული იგულისხმება, რომ სუნთქვა უნდა იყოს 60-ზე მეტი. ნორმალურად ახალშობილს აღენიშნება 50-მდე, 50-55 არის მისთვის ნორმა. ხოლო თუ არის ამაზე მეტი, ესე იგი ეს ყურადღება მისაქცევია. და საყურადღებო აგრეთვე ნებისმიერი გენეზის კრუნჩხვა. აი ამ ნიშნებიდან თუნდაც ერთ-ერთის გამოვლენის შემთხვევაში აუცილებლად აჩვენეთ ბავშვი ექიმს, ნუ დააპოვნებთ. ეს აუცილებლად საზიანო იქნება თქვენი ბავშვისთვის.